ალბათ სულ რამდენიმე კონკურსანტი მოასწრებს, რომ ჟიურის წინაშე წარდგეს. მათ შორის არის ბალერონი სარიკ კარიჭაშვილი. მე ვარ სარიკ კარიჭაშვილი, 27 წლის, ქალაქ თბილისიდან. მუშაობ ფოპერისა და ბალეტის სახელმწიფო აკადემიურ თეატრში. აგრეთვე საკონცერტო ასწავლი თანამედროვე ცეკვას. სხვა შორის ჩემ მეუღლე ტანია პავლენკო, ერთ-ერთი ჩემ საუკეთესო მოსწავლეა. ძალიან კარგი მასწავლებელია, კარგად მასწავლა ცეკვა და ძალიან მიგერი გაიმარჯვეს. ჩემ გამგონი ნომერია პირადად პროექტ ნიჭიერისთვის დავდგეს. სპეციალურად ნიჭიერისთვის. ნიჭიერში მოვედი იმისთვის, რომ გავაცნო მაყურებელს ჩემი შემოქმედება. მაშასე, ხოცენაზე. ნერვიულო? გამარჯობა. გამარჯობა. გაგვეცანი თუ შეიძლება? სარიკ ალარ კარიჭაშვილი, 27 წლის, ქალაქ თბილისიდან. საკვალ ჯაზ მოდერს სპეციალურად ნიჭიერისთვის დავდგე ეს ნომერი, რომ საერთოდ სად მოღვაწეობთ? მუშაობ ოპერისა და ბალეტის თეატრში. მაგრამ ამჯერად ცეკვა სრულიად სხვა ჟანრში. ხო, გარკვეულწილად ეს ექსპერიმენტი, იმიტომ რომ ესე არც არ უცეკვია, ხო, ამ სტილით. მოდერნი არის. არა, მარტო. საინტერესოა. თქვით. სარიკ. მოკლედ ბალეტი, ჰიპ-ჰოპი და ჯექსონი ერთად მე ესეთი რაღაც ცხოვრებაში არ მინახავს, ხო? ჯაზ მოდერნი ქვიაო. ა, ამას ქვია ჯაზ მოდერნი? აჰა. რაღაც გათანამედროვებული ბალეტიც იყო, ჯაზ მოდერნი იყო და რაღაც საინტერესო მემდინარეობა იყო, რაც მე მომეწონა. მადლობა. უდავოდ ხარ ნიჭიერი, ძალიან ბევრი დამუშევარი და პარაჩეულბური მოცეკვავე, რომელსაც შეუძლია 1000-ნაირი კიდე ალბათ სხვა ჟანრი შეასრულოს თავისუფლად. მივიღებდი გადაწყვეტილებას და შემიძლია ვთქვა კი. ეჭვა გურკის. სამი გიგა. გელი შემდეგი. მოდერნ ბალეტმა ჟიურის მოწონება დაიმსახურა. ბალერონი მეორე ტურშია და ეს ამბავი ყველაზე მეტად მის მეუღლეს გაუხდა.